მე პირადად ძალიან დავინტერესდი ამ ჯგუფითაა ხლა მე ფიქრობ ჩვენი გადაცემის მეშვეობით მათ უკეთ გავიცნობთ. მოგესალმებით საღამო მშვიდობის, მიესალმებით ჩვენ სტუმრებს, აბა ვინ ისაუბრებს და ვინც ისაუბრებს ცოტა ახლოს რომ ისაუბროს მიკროფონთან. კარგით. Კიდევ ერთხელ გამარჯობა და იქნებ რაღაცა სათითაოდ ყველა თითოეული წევრი გაგვაცნოთ და ვისაუბროთ ჯგუფზე რომელიც დღეს გვესტუმრა. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელებს. გაგაცნობთ ბენდის შემადგენლობას. მე როგორც ვთქვი, თან ქუთაისიდან ხარ ხო? დიახ, ქუთაისიდან. მე ყავს ქუთაისი. ქირი ქალაქიდან. ბენდი შედგება 7 წევრისგან. რო გადავითვალეთან? ხო. რაც შეეხება ჯგუფის სოლოს შეიქმნა 2018 წელს. ანუ ერთი წლისები ხართ. დიახ, დიახ, ერთი წელია რაც ერთად ვართ. გარმოზე არის კახა გიკაჩეიშვილი, რომელიც ჩემი აზრით საკუთარი საქმის პროფესიონალია და ანსამბლ სეუს მეგარმონე იყო. დასარტყამზე, ანუ დასარტყამს ესე ხდება ჩვენთან რომ ითავსებს როგორც დოლი, კახონი, დრამი, ლევან არაბიძე. პირველი ხმა ადამიანი ბავშვობიდან იზრდებოდა ხალხური სიმღერების ანსამბლში, ასევე ამჟამად მოღვაწეობს ოპერის თეატრში. პირველი ხმა ჩვენი ბერდია ონიანი, სვანეთიდან. სვანი. შემდეგი არის ეს ერთი სვანი ხა ანუ ამდენ ქუთაისლებში თუ როგორ როგორ შეგიძლია მაგვითხარი წარმოშობით გახლავართ სვანი ხო სვანი ხანდახარ ვავლენ სვანურ ხასიათს ვარც ლა კი მაინც ქუთაისი იცის ხოლმე ხო რაღაცა თავისებურად სვანურად შემდეგი გავაგზავნოთ ესე იგი შემდეგი ჩვენი მეორე ხმა და ბენდის ყველაზე ასაკეთ ყველაზე პატარა წევრი არის დათო ბენდელიანი რამდენი წლის არის სულ რაღაც 19 წელს. მართლა? და უნიჭიერესი. ყველაზე უფროსი ვინ არის? ანუ შე, ხო როგორ ხდი, არა? არა. თქვენ ზანდებით. დიახ. ესე იგი, დათო არის უნიჭიერესი და ჩვენთან 18-ის იყო, როდესაც ჩვენთან მოვიდა. მონაცემები ძალიან მაგარი ქონდა და ყველაზე კარგი რაცაა დათო შემთხვევაში ისაა, რომ ვითარდება და იზრდება ძალიან სწრაფად. კარგი, და ეცა მე ხა აღნიშნე, რომ ჩვენთან მოვიდაო და ვინ არჩევდა ზოგადად აი ამ წევრებს ჯგუფის სოლოსთვის, მოდი ასე ვთქვათ, ვინ იყო ის კომპეტენტური ადამიანი, რომელმაც აი თქვენზე სათითაო თითოეულ წევრზე, როცა ეს ჯგუფი იქნებოდა შეჭერა არჩევენ. ესე იგი, ჩვენი ჯგუფი, როდესაც შეიქმნა, ჩვენ მიზანი ჰქონდა, რომ თავიდანვე სხვადასხვა ანსამბლებში, ბენდებში ვიყავით და შემდეგ მოხდა ესე ურთიერთობა ჰქონდა იდეალური და მე მინდა აღვნიშნო აქ აუცილებლად, რომ იმისათვის, რომ საკუთარი საქმით სიამოვნება მიიღო და ყველაფერი გამოვიდეს კარგი, ამისათვის მარტო პროფესიონალიზმი არ კმარა, აუცილებელია პირადი ურთიერთობა. და ჩვენთან ეს ყველაფერი მე ვიტყოდი და ჩვენ ყველანი ესე ვართ გაცნობიერებული, რომ პირადი ურთიერთობა გვაქვს უმაღლეს დონეზე. ანუ ვიყავით მეგობრები და გვინდოდა რომ რაღაც ისეთი შეგვექმნა რაღაც ახალი, რომელიც საზოგადოებას დაამახსოვრდება. კარგი, კიდევ ორი წევრი დაგვშა, კი ბატონო, გასაგებია. ბას გიტარა და სოლო გიტარა, ანუ დღეს გოგიტა უკრავს ბას გიტარას, გოგიტა ნაოჭაშვილი გორიდან, გორელიც ხო? ჩემიანი კაცი ყოფილა აგერ, გაგიმარჯოს. ვაშლი, არ ჩამობდნენ? როგორ მიხარი ახლა მე მე ჩემიანს რო აღმოა? აი ყველაზე კარგი წევრი. ყველაზე ჯიგარი ეგ იქნება ზუსტად. შემდეგი? და გაგალობჟანიძე, რომელიც უკრავს კლავიშზე საჭიროების შემთხვევაში გარმონსაც უკრავს და ნერვებზეც ისე თქვი რომ საჭიროებში გასაგებია და თქვენ ხემძღვანელი ძანდები? არა, ხემძღვანელი არა გვყავს. არა, ჩვენ ვართ ყველანი თანაბარი, გადანაწილებული გვაქვს ჩვენი საქმე და აი ესე საკუთარ ამ თლიან საქმეს ჩვენ გასაკეთებელს ვაკეთებთ. ესე იგი ერთი სვანი და ერთი გორელი. დანარჩენი ქუთაისლები. არა, სამეგრელო და სამეგრელო. რაჭვე. წარმოშობით ლეჩხუმი, მაგრამ დაბადებული და გაზრდილი ქუთაისში. გასაგებია. ქუთაისში სამხარეს ვავსებ. ხა. ასე თუ ისე რა. გასაგებია. კარგი, ესე იგი ერთი წლის წინ შეიქმნა ჯგუფის სოლო და რატო სოლო? სახელი. ხო, აი, თავიდან სახელზე სიმართლე გითხრა, არ გვიფიქრია საერთოდ, მაგრამ ოდესაც უკვე საჭიროება მოიტანა, აი ესე იდეა წამოვიდა. სახელი სოლო და კითხვა რო დაისვა რატო, ნუ რატო ვინ თქვა გახსოვთ? აი რატო თქვა? ბერდიას იდეა იყო. სვანი თუ იტყოდა, მაგრამ ოღონდ არ იცის რატო თქვა ხო? მაშინ გამოვავლინე სვანობა სახელის შერჩევისას.
ჯგუფის სოლო. და ფაქტურა დღეს ექსკლუზივის სახით სადებიუტო სიმღერა დაპრემიერდება, ხო? სიმღერა სახელწოდებით რერო, რომელსაც ჯგუფი სოლო წარმოადგენს და მოდით აი ამ სიმღერაზე ვისაუბროთ. ვის ეკუთვნის არანჟირება, რომ სტუდიაში ჩაიწერა და ასე შემდეგ. ესე იგი, რაც შეეხება სიმღერას, რერო ტექსტი ეკუთვნის ჩვენს მეგობარს ბექა სვანიძეს. ერთი ჩვეულებრივი რეპეტიციის დროს, რიგითი რეპეტიციის დროს, დათომ ჩვენმა მეგობარმა მოიტანა ეს ტექსტი და ეს სულიად ექსპრომტად, სულიად ესე დაიბადა სიმღერის შექმნის იდეა. დავიწყეთ სიმღერაზე მუშაობა, საბოლოო სახე მიეცა, ჩაწერასაც შეეხება, ჩაიწერა ყველასათვის კარგად ცნობილ ადამიანთან, ეს ზაზა ხუბუკელაშვილი. სეულში სტუდიაში და არანჟირება ეკუთვნის ზაზა, ანუ ერთად გავაკეთეთ არანჟირება. აა, ერთობლივად, ცოცხალი ინსტრუმენტები თავისთავად, ხო? ეხა ინსტრუმენტებიდან გამომდინარე, ვერ იქნება მკვდარი ინსტრუმენტი. ხო. კარგია, კარგი, ესე იგი ზაზა ხუბუკელაშვილთან ჩაიწერა არანჟირება მას ეკუთვნის, მისვე სტუდიაში ანუ დაბალანსდა სიმღერა, რომელიც ახლა გვესტუმრა. ტექსტის ავტორი ვინ არის, როგორ აღნიშნოთ? ტექსტის ავტორი ბექა სვანიძე. ბექა სვანიძე და მუსიკა? მუსიკა ჩვენია. თქვენია, ერთობლივი, ხო? კარგი, და ესე იგი სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლები როგორ იგდებით ხოლმე, როცა სიმღერა იწერება, ან იგივე სტუდიაში ჩაწერის პროცესში? ან ერთმანეთის აზს მაქსიმალურად ვითვალისწინებთ. არის პატარა კამათი, არის აზ, მაგრამ ჭეშმარიტება სწორედ ამ კამათში. ჭეშმარიტება. კამათში ვადებ.